გავარჯევოთ მეგობრებო. მეთქეს გაჩვენებთ როგორ დავარტყავთ ჩოგბურთის ტენისის ჩოგანზე, ანუ დიდ ჩოგანზე ბურთი. ვიღებთ ჩოგანს. წამით, კარგად რომ გამოჩნდეს. აი, ვიღებთ ჩოგანს. როცა ესე იჭერხო დაბლიდან, დაბლიდან ვერ დარტყავ ვერანაირად. იმ რომ დაბლიდან ვერ მოახერხებ. როცა ესე გიჭრავს ან მარცხნიდან, ან მარჯვნიდან, ხო მარჯვნა უნდა კონდეს ესე ერთი ხელით. მარცხნიდან ესე ორი ხელით, ხო? უნდა აიყო ესე მაღლიდან, ხელი რომ გაშალო მოჭრა ხელი ესე. ავიღებ ბურთს და ქვემოდან ესე დავარტყავ. როგორ გაჩვენო? მარცხნიდან აი ესე. როცა ბურთი შენ გაქვს შენ ხელში და პადაჩა ესე უნდა მოაწოდო, შენ უნდა დაარტყა, ესე გაივარჩიო და მე ესე დაარტყა ძალიან ძლიერად. რაც ძალა გაქვს და ვინც შეხვალთ ჩოგბურთზე, ჩემ ვიდეოს როცა ნახავთ ალბათ გაითვალისწინებთ, კი მართალია ბავშვი ვარ, მაგრამ მე თქვენ ამას გირჩევთ. რომ კარგი ჩოგბურთელები დადგეთ. და ამიჯერად შედით ჩოგბურთზე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სპორტი არის. რა ვიცი, როცა ისრაელში ვიყავი და კიევში, მე ძალიან მომეწონა ეს სპორტი და იმედია ყველა შეხვალთ და კარგად ზანდებოდეთ. და ამიჯერად ყველა შედით. თუ ამას 12 ლაიქი ექნება, გადავა ტენისის დიდ დარბაზში და ვეთამაშე მის დიდ მოწინააღმდეგეს ნიკოლოზ ბასილაშვილს საქართველოში რო იქნება. კარგად.